მოგესალმებით. Უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ მთელი რიგი საკითხები, რომელზეც პასუხები ამ ეტაპზე არა გვაქვს. Ეს არის დაკავების ადგილი, თუ სად მოხდა ბადრესებოას დაკავება, ამასთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არსებობს, თუ რამდენად მოხდა ოფიციალური ვერსიით, რაც ბრალდების მხარეს საუბრობს, ესე ვთქვათ, სახში დაკავება, ეს რა თქმა უნდა საეჭოა. ასევე რა ვითარებაში მოხდა მისი დაკავება, ასევე საეჭოა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ბადრესებოა ჩამთვლობის პრობლემები აქვს. Da, dacă au fost opșit, ar nici nu li-ar rămâne, mase ca hursel, da, e greț o debulie proporțiul, zalar, tum s-ar avea cu proporțiul, e su că șepa se bisa kit hia, a se vega sa toalic nebeli, iar o badrie se bua sa armieța, șesa zrebulu baru, napisa džuleptan, napisa džulebis arceu, șesa zrebulu ba armieța, da, eschide, itfis nici ne bzbade pstrom, rato ikseva, bralde bishare, da, rato uzgudau smas, ნაფისაჯულების არჩევის შესაძლებლობას და ასევე რა თქმა უნდა ის მთავარი ძირითადი საკითხი რაც არის საკვანძო საკითხი რომ ბადრიესებოას სასამართლო პროცესზე მოდიან ეგრეთ წოდებული დაზარალებულები რომლებიც როდესაც ვეკითხები როდესაც ეკითხება დაცვის მხარე რომ არის თუ არა ჩვენს უკან მდგომი პიროვნება ისინი პასუხობენ რომ არ არის ეს პიროვნება ამ პასუხობენ რომ ამოცნობა არ შეუძლიათ შესაბამისად უკვე გამოდის რომ ბადრიესებოას საქმესთან დაკავშირებით აბსოლუტურად არ არის მტკიცებულებები არ არსებობს მიუხედავად იმისა რომ 43 დაზარალებულია აი ამ 43 დაზარალებულიდან არც ერთი ადამიანი არ შეაუბრობს ბადრიესებოაზე არანაირად არ უთითებს რაიმე ფორმითაც და ესე ვთქვათ გააზრებითაც რომ ბადრიესებოამ ჩაიდინა აღნიშნული დანაშაული, ამიტომ მე ვფიქრობ რომ აი ამ მტკიცებულებების სიმწინა გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს მოსაზრებაა რომ ბადრიესებოამ ჩაიდინა სხვა მტკიცებულებები ბადრიესებოა საქმეში არ არსებობს. აი მტკიცებულებებზე როცა საუბრობ, რა არსებობს მასალებში? ასე თქვენ გაიცნო. მასალებში არსებობს ეგრეთ წოდებული ოპერატიული ინფორმაცია, ხოლო მინდა საზოგადოებას აუხსნა რომ ოპერატიული ინფორმაცია არ არის პირდაპირ მტკიცებულება და ამის საფუძველზე არ შეიძლება გამომთხოვნებელი განაჩენის გამოტანა. სხვა რაიმე, ანუ დაუშვათ სუნის ნიმუში ამ ეტაპზე არ არსებობს, მიუხედავად იმისა რომ ეხლა ჩანიშნა ბრალდების ხარე, ანუ არანაირი მტკიცებულება არ არსებობს. ერთადერთი ეგრეთ წოდებული ოპერატორთან დანარეკია, სადაც ადამიანი რეკავს და იძახის რომ სესხთან დაკავშირების საუბრობს და შევადარეთო და ერთი და იგივე დაჯდაო, რომლებიც ეგრეთ წოდებული ძარცველი და ისინი საუბრობს, მაგრამ ხმაზე, თუმცა ესაც აქ ეს პიროვნულად არ საუბრობს ამ შემთხვევაში ექსპერტი და ამიტომ კიდე ახალი ექსპერტიზა ჩანიშნა ამ შემთხვევაში ბრალდების ხარე. ანუ პირდაპირ მტკიცებულება რომ დავუშვათ ვიღაცა ხელს ადებს, ან რაიმე ფორმით მტკიცებულება არ დავუშვათ დნ-ები, ხო, ეს უთხო არია, ნუ ჩვენ მარცხაჯულებაში მიჩნევა რომ პირდაპირ მტკიცებულება დნ-ები მსგავსი და მე საქმეში არ არსებობს. ლექსო, რატო იმალებოდა ამ პერიოდში მაგასთან დაკავშირებით ნიკას ნიკაი საუბარი. ანუ დანაშაულო რატო იმალებოდა? ხო, მე გავა შორს არის და ესე გადადეს ხო რა? მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა მინდა მოგახსენოთ, რომ ბადრიესებოას საქმეში არ არსებობს არც ერთი პირდაპირ მტკიცებულება იმისა, რომელიც დაადასტურებდა, რომ ბრალად შერაცხული ქმედება ჩაედინა ბადრიესებოამ. სრული პასუხისმგებლობით შემიძლია გითხრათ, რომ ბადრიესებოა ისჯება იმის გამო, რომ ერთ-ერთ გახმაურებულ საქმესთან დაკავშირებით, ჩვენი ინფორმაციით, მას გააჩნდა გარკვეული ცნობები, რომელსაც ფაქტობრივად თავდაყირა შეეძლო ამ გახმაურებულ საქმის შესახებ ცნობები, ასე ვთქვათ, ინფორმაცია დაეყენებინა. შესაბამისად, ბადრიესებოას სჯის სახელმწიფო იმ დანაშაულის გამო, რომელიც მას არ ჩაუდენია, მას დაუჭირეს ძმა, მისი ძმა დღეს ტყვეობაშია ფაქტობრივად და ამ საქმეს არაფერი საერთო არ აქვს მართლმსაჯულებასთან. შესაბამისად, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ბადრიესებოას ინტერესები დავიცვათ, გავაცხადოთ, ასე ვთქვათ, მტკიცებულებები, რომელიც გააჩნია ბრალდების მხარეს.
და შესაბამისად ბადრი ესებოა გახლავთ უდანაშაულო ჩვენ ამას დავაკეთეთ. სად იმყოფებოდა ბადრი ესებოა? ბადრი უდანაშაულო. ბადრი უნდა წელი სასწაულს. როგორც აღნიშნეთ, კი ბატონო. როგორც აღნიშნეთ, ბადრი ესებოას ჰქონდა ინფორმაცია, რომლის გამოც იგი გაათავისუფლეს თავდაცვის სამინისტროდან. თქვენ შეგიძლიათ მოიკითხოთ, თუ რატომ მოხდა თავდაცვის სამინისტროდან ბადრი ესებოას გათავისუფლება, მას დევნიდნენ და იმდენად მნიშვნელოვანი იყო აღნიშნული ინფორმაცია, რომ მას, ასე ვთქვათ, შეახოცეს ხელი და ის საერთოდ არ იმყოფებოდა, ბუნებრივია, უდანაშაულოა, ნიშნავს იმას, რომ ის არ იმყოფებოდა იმ დროისათვის ზუგდიდში, საქართველოს ბანკში, ძარცვასთან დაკავშირებით ადგილზე არ იმყოფებოდა. შესაბამისად, ის არ მას ეშინოდა, რომ სახელმწიფო მას დასჯიდა სამაგალითოდ. შესაბამისად, ის, ასე ვთქვათ, არ ჩნდებოდა საზოგადოებაში, თუმცა იმის თქმა, რომ ის იმალებოდა, არ არის მართებული, იმიტომ რომ ის ცხოვრობდა როგორც ბათუმში, ასევე ზუგდიდში, გადაადგილდებოდა თავისუფლად, უბრალოდ მას ეშინოდა, რომ სახელმწიფო მას დასჯიდა სამაგალითოდ. შესაბამისად, იმის თქმა, რომ შესაბამისი უწყებები მას ეძებდნენ და შესაბამისად მოქმედებდნენ, არის არ არის სიმართლე. ის გამოდიოდა, რომ დავაზუსტოთ, ანუ თქვენ ამბობთ იმას, რომ ბადრი ესებო ისედაც იმალებოდა, ვიდრე ეს ფაქტი მოხდებოდა. ამას ამბობ, დავაზუსტოთ, ანუ ისედაც იმალებოდა ის მანამდე? ბადრი ესებოა ცხოვრობდა, აგრძელებდა ცხოვრებას, რეჟიმს ჩვეულებრივ და იმის თქმა, რომ ის იმალებოდა, არ არის მართებული. ის აგრძელებდა ცხოვრებას, მას ჰქონდა ურთიერთობა თანასოფლელებთან, ასევე გარემოცვასთან. შესაბამისად, ის რომ ბადრი ესებოა იმალებოდა, ჩვენ არ ვადასტურებთ. უბრალოდ მას ეშინოდა სხვა კითხვა და გავიგე, გავიგე. ანუ მანამდე იმიტომ იმალებოდა. მე გეტყვი. ეს ხო თქვით, რომ თავდაცვის სამინისტროს გამოუშვეს, იმის გამო, რომ მას ჰქონდა გარკვეული ინფორმაცია. და ისედაც ის იყო დევნილი, რაღაც ასეთი კი, მანამდე პრობლემები ჰქონდა. კი, პრობლემები ჰქონდა, დიახ, მაგაზე ის. ხო, ისაუბრეთ. ის გამოდი, ბანკის ძარცვამდე ისაუბრო. ხო, მანამდე არის ეს. ანუ სოციალური პოსტი ისაუბრო, პოსტი. მე ვაჩი, მე რე ჩხრეო ჩხრე, კი, მე თუ ნიო წაუგე. დიახ. ბადრი ესებოამ თავისი პროტესტი დააფიქსირა სოციალურ ქსელში მაჩალიკაშვილის საქმესთან დაკავშირებით. შესაბამისად, ის იდევნებოდა ამის გამო და ის გაათავისუფლეს თავდაცვის სამინისტროდან. თუ რატო გაათავისუფლეს, თქვენ შეგიძლიათ მოიკითხოთ, მაგრამ ფაქტი გახლავთ ის, რომ ის სოციალურ სივრცეში გაკეთებული განცხადების გამო იდევნებოდა მასთან, მივიდნენ, ასე ვთქვათ, არაერთხელ და სთხოვეს, რომ მსგავს ქმედებისგან თავი შეეკავებინათ. დანარჩენი, რამდენად მნიშვნელოვანი ინფორმაციის მატარებელი იყო ბადრი ესებოა და რატომ შეიძლება დაესაჯა სახელმწიფოს, ეს გახდება საზოგადოებისთვის უახლოეს მომავალში ცნობილი, მათ შორის ბადრი ესებოას. ანუ ზუსტად ეს ინფორმაცია საფუ ჯობია რომ თვითონ ისაუბროს ეგეთ საკითხთან დაკავშირებით, მას აქვს თვითონ სასაუბრო. მაშინ დადანაშაულო ოპერაცია ჩატარდა, მაშინ მუშაობდა. ანუ დიახ, თავდაცვის სამინისტროში იგი მთელი ცხოვრება მუშაობდა, მაგრამ შემდეგ ანუ ნიკა რაზეც მე განმარტებას გავაკეთებ, რომ რაზეც ხა ნიკა საუბრობს. აქ არის სიტუაცია ესეთი, რომ მაჩალიკაშვილისთან, როდესაც ეს თქვა სპეცოპერაციაში, მაშინ არ მუშაობდა. შემდეგ რა არ მუშაობდა, ანუ პოსტე, ანუ აქტიური იყო სოციალურ ქსელში. ამის შემდეგ მოხდა ის, რომ ის მას თავის სამინისტროში აღადგინეს, დაახლოებით 2 თვე ამუშავეს და შემდეგ ისევ მოკლედ მოუწია, რომ ისევ გაეთავისუფლებინათ აბსოლუტურად დაუსაბუთებლად. ამის შემდეგ იძახის ნიკა, რომ ანუ მას ავიწროებდნენ და ეუბნებოდნენ, რომ შენ არ უნდა იაქტიურო, ასე შემდეგ და არა მარტო ავიწროებდნენ, არამედ პოლიცია ჩხრეკდა ორჯერ, მაგალითად მოხდა. აი, მაჩალიკი ერთზამი. მაჩალიკეშვილის საქმესთან არის თუ არა დაკავშირებული, მაგას ეს გამოძიება უნდა დაადასტუროს. ჩვენ ვერ დავადასტურებთ.
მაგას ჯობია რომ თავად ბადრი ესე ვთქვა აქვს სრული რომ თქვენთანაც ანუ მას მედიასთან დაკავშირებით ღია იყოს თავად ისაუბრებს ჩვენ ანუ მაგასთან დაკავშირებით ესე რომ კიდა თუ არა პირდაპირ მნიშვნელობით მაგას ჩვენ ვერ ვისაუბრებთ ჩვენ ეხა როგორც უფლებადამცველები მისი პროცესუალურ საკითხებზე რო პროცესუალური დარღვევებია მაგასთან დაკავშირებით ესე ვთქვა ვახტით აპელირებას ასევე იმასთან დაკავშირებით თუ რატო იმალებოდა თქვენ რო კითხვა დასულ სწორედ მაგიტომ იმალებოდა და ქონდა შიში რომ მას დაიჭერდნენ ოღონდ არათუ ამ საქმესთან დაკავშირებით არამედ სხვა საქმესთან დაკავშირებით და როდესაც ეს ამბავი მოხდა ერთ-ერთმა ახლობელმა თვითონ იტყვის ვინ არის ახლობელი და ამ შემდეგ უთხრა რომ პრობლემები გაქვს პოლიციაში და გაარკვიე და ამ გაარკვესთან დაკავშირებით ის გაეცალა აი ამ მოვლენებს და შემდეგ ტელევიზიის მასმედიის საშუალებით გაიგო რომ თურმე იდევნებოდა ანუ იდევნებოდა აი ამ ფაქტთან დაკავშირებით ეს არის ესე რომ ვთქვათ ის ინფორმაცია რასაც ამ შემთხვევაში ბადრი თავად ფლობს და დანარჩენი უკვე ხო თვითონ მოგახსენებთ ყოველ ის მაგრამ თავარი რაც არის სად იყო ამ ფრეს განმავლობაში სად იმალებოდა ან იმ დღეს სად იყო ეს ძარცვა მოხდა იმ დღეს სახში იყო სახში სახში იყო მამა მამა რასაც ამბობს თქვენ თუ მინახავთ ლექსო მამა ამბობს იმას რომ ბანკის ძარცვის მომენტში სახში არისო და ამბობს ასევე იმას რომ ეკიმთან იყო წასული თბილისში. ხო, ეხა მაგ ხო და ამიტომ ყურეთ მაგ დეტალებზე თავად ბადრი ისაუბრებს, რომ აღარ იყოს ურთიერთ გამომზე, კაცი იყვი, სადაც იყო და როგორც იყო. მე მომაწონდა და მე საუბრობ და ამიტომ ჯობია რომ თქვენ ხო აი ნახეთ მე ხომ არგუმენტი მითხო. კაცი მეუბნება რომ სახში იყავიო და ამიტომ იძახირო. ხო და ამიტომ მამა თუ იძახის მაგას გამოვა და ხო ჩემი არ ჯერათ გამოვა და იტყვი სადაც იყო მაგას. ეს ორი ხაიდარი საერთოდ ისგან დაიგო რომ პოლიცია ეძახდა და ბანკის ძარცვა შედავებდა. ან მოკრედი თავდაცვის სამინისტროს ამბობს. შინაგან საქმე სამინისტროს. ეს ნახსი საჭიროებს უთხრეს უარიო. ეს მისი არჩევანი იყო მას უნდა და რომ საქმე. მაგას ამაზე გითხარი რა ცოტა მეტი. ნაფი საჭიროებს ანუ ხო, ანუ მას აა განცდა, რომ მოკლედ მისი ძმა არის ტყეობაში, ესე ვთქვათ, სავაჭროთ ხალხ, ესე ვთქვათ, დაკავებული მისი ძმა და აბსოლუტურად მისი ძმა საერთოდ არაფერში უაში არ არის. შესაბამისად, მას აა განცდა, რომ მართსაჯულება მის მიმართ, ანუ საქართველოში ვერ განხორციელდება, იმიტომ რომ ფაქტია, რომ უკვე უკანონობას ხედავს მის საქმეში და ეს გააძლევს იმის განცდას, რომ მის მიმართათ, ანუ ესე ვთქვათ, უნდათ რომ სამაგალითოდ დასაჯოთ. ამიტომ სურდა რომ საზოგადოებას ესე ვთქვათ განჯადი ყოფილიყო საზოგადოების განჯადი ყოფილიყო მისის აქვს შეგზნება რომ საზოგადოება მის მხარდან ჯერია და ამიტომ დიახ მას აქვს ეგ შეგზნება რომ საზოგადოება არის ობიექტური მის საქმესთან დაკავშირებით და იქნებოდა ობიექტური მაგრამ ეხლა ეს რომ ეხლა მე რო ჩავშალო რატო ეუნება უარს ბარდი ესე ვა გარკვეული დრომი და რა ვიცი ამ ნიშნულოვანი ეხა მაინც 10 წამიანი ისენი ახო მაგრამ ეს სიუჟეტები დაახლოებით 20 წამიანი და თორე მე დაგისაბუდებდით რომ სპეციალურად შეგნებულად ბრალდების ხარ სპეციალურად ლავირებს რომ იმ სივრცეში არ მოხდეს ბადრი ესე ვა საქმე რაც არის ნაფს საჭურთა განშადი მუხლები ლექსო ამ პერიოდის განმავლობაში ცხოვრობდა ბათუმში თბილისში აფხაზეთში გადადიოდა რა სახსრებით არსებობს აი მაგაზინი ნიკა ესე ამასთან დაკავშირებით ჩვენ არ აგვაქვს ინფორმაცია შესაბამისად ვერ გიპასუხებ. აი, უკვე შევეცდით, ერთი მნიშვნელოვანი დეტალია, რაც ამოიღო გამოძიება, რომ მისი დაკავშირებით ერთი რაღაც მოსასხამი, არალეგალური საბუთი, მეტრომანი და საკმაოდ დიდი ოდენობის თანხა, რომელიც ესე უმუშევა ადამიანს შეიძლება რომ არ ქონოდა. იმ მომენტში ესეც რაღაც მუშაობდა. სამხოლოში ქონდა ის მუშაობა ჩვენ. სადღაც საქართველოს. სოხუმში ის იყო და მისი განმარტებული ის მუშაობა ჩვენ. ან თანხასთან დაკავშირებით ასეთ განმარტება მინდა გავაკეთო. თუ ვინმე შეერა დღეს საზოგადოებაში რომ ბადრი ესებუა ბანკი გაძარცვა და შემდეგ ბანკაში ნახავდა თანხას, საქმის მასალებს შეგიძლიათ ნახოთ რომ თითქოს ბადრი ესებუა რაღაც 3000 ლარს ენახავდა ბანკაში და ისე გადაადგილდებოდა. თუ ვინმე შეერა ეს საზოგადოებაში, გიბატონო გასაგები იქნება, მაგრამ მერცმუნეთ ბადრი ესებუა არ გახლავთ ის პიროვნება, რომელიც 2020 წლის 21 ოქტომბერს იმყოფებოდა ზუგდიდში საქართველოს ბანკის ფილიალში და მას არ ჩაუდენია დანაშაულ ჩვენ ამას დავუსაუბრეთ საზოგადოებას. ბრალდების მხარე ამ ბრალდებას ვერ დაადასტურებს. ანუ ამ ეტაპზე მტკიცებულებები არ არის. ანუ ხო უნდა იყოს ისე ხო არ არის ხა მინდა ყურეთ ამ შემთხვევაში მინდა რომ შესაძლებელია ბრალდების მხარე თვლიდეს რომ არის მტკიცებულები, მაგრამ მეორეა რომ სასამართლოს თავის სტანდარტი აქვს მინიმალური სტანდარტი დავანებოთ თავი ყველაფერს ანუ სამართლებრივ შეულაპარაკოთ უნდა იყოს შესაბამისი მტკიცებულებები და კითხვა სხვა საჯაროთაც იქაცო პროცესსაც რომ რა არის პირდაპირ მტკიცებულება ბადრი ესებუასთან დაკავშირებით
pasuhi ar aris, an pasuhi ro konkretuli ro igos ro ai magalitat es aris, eseti rame pasuhi ar aqobs. Matonika, tven aghnishnet, rom es tsrava, esebua sarchida tsnobebi, romelits gamozebis protsess amoatrialeb da da. Mere es chota bundona gadavit Machalikashvilis ambavs. Es tsnobebi Machalikashvilis sakmes efeboda da saidan khonda es tsnobebi tu inimo periodchi ar mushaobda, sadats tven aghnishnet taldatsis. Ჩვენ ინფორმაციით მას ჰქონდა ცნობები დიახ მაჩალიკაშვილის საქმესთან დაკავშირებით. ხოლო საიდან ჰქონდა ეს ცნობები? ბადრიესებო ამასთან დაკავშირებით სავარაუდოდ გააკეთებს განცხადებას და შესაბამისად საზოგადოებისთვის უფრო ნათელი გახდება. ამიტომ რომ შესაძლოა ეს ინფორმაციები იყოს საზოგადოებისთვის შოკის მომგვრელი, იმიტომ რომ თავდაპირა დააყენოს ასე ვთქვათ აღნიშნული საქმე. ჩვენი სტრატეგია არის რომ ესე ვთქვათ დაუდასტუროთ რომ ბადრი ესებუა სხვაგან არის დაკავებული, ეს არის ჩვენი სტრატეგია და რეალურად კი ჩვენ გვაქვს და ამიტომ ვაპირებთ რომ მთელი საგამოძიებო ექსპერიმენტი ესენ ჩავატაროთ და შესაბამისად დაუდასტუროთ იქ არ დაუკავებიათ. ასევე თუ იძულება ესე ვთქვათ ფიზიკურ ძალადობას ქონდა ადგილი ესაც უნდა დადასტურდეს ეს ყოველივე და ამის დადასტურებასაც ვაპირებთ, ანუ და თუ პროცესუალური დარღვევია, ჩვენი სტრატეგია ესაა, ისო თუ პროცესუალური დარღვევია, შესაბამისად ამ ყოველივეზე მოემზადოთ ჩვენ რომ ეს საქმე უნდა იყოს განჯადი ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სამართლოში. დიახ, დიახ. კონკრეტულად დაზიანებები აღენიშნება ყურის არეში, ყელის არეში, ნეკნის არეში, ფეხების არეში, ხელების არეში, ანუ თავის არეში, ანუ დაზიანებები სერიოზულია და რა და როგორ მოხდა მას სურვილი ახლა უბრალოდ არ ნემოლინებს გავსო, თვითონ აქვს სურვილი ისაუბროს და ისაუბროს. სათში რამდენი დაიმონეს ეს